მერთმა დაგდო ძირფასო რადიოს მე მელებო შეძობა მოგმართოთ მერთმა ჩვენ ვაგრძელებთ საუბრებს სამხრეთის მეტყველ საკითხებში მეტად მნიშვნელოვანია ის თუ როგორ იქნება გააზრებული მათემატიკური ხსთის მეტყველობა თანამედროვე სამყაროში ვხედავ ჩვენ უამრავ ტენდენციას რომელიც მეცილად ფილოსოფიურ მეცნიერული ხედვებისკენ იხრება რაც ფაქტობრივად არ არის ის საკwanza და საფუძვლიანი საფუძვლების ხვთისმეთყველებისათვის, რომელიც გააჩნდა წმინდა მამებს. ამდენად ჩვენთვის თავი და უნიშნელოვნესი არის რომ თანამედროვე ხვთისმეთყველება цари марта вторитро майам зმინდა мамისეული ტრადიციაზე, მსოფხედველობაზე, ზოგადად ასკეტიზმის, ისიხაზმის, საფუძლებზე, რაც რეალურად არსებობდა შვას აუკუნეებში, ანუ და განსაკუთრებულად პირველის მე-4-ე მე-5-ე საუკუნეებში, სადაც იყო პიკი, აი ამ ყოველივე საფვტის მეტყველო სკოლებისა. შემდეგ ჩვენ ხედავთ უცნაურ ტენდენციებს და ამას სიახლეს უწოდებს თანამედროვე ადამიანი, მაგრამ სიახლე ყოველთვის ერთი შეხედვით არის მომხიბვლელი, მაგრამ ყოველთვის არ არის ისეთი მისაღები, როგორც ამას გვთავაზობენ დღეს. სიახლის შემოღებას მართმამდევ ხტის მეტყველებაში ხშირად შემოაქვს რაღაც შინაგანი შფოთი, წინააღმდეგობა, ვინაიდან მართმამდევრობის არსი არის ისი ნიშნულობა და წმინდა გარდამოცემის მნიშვნელობა მისი წიწე დააცვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეკლესიის მთელი ისტორია არის ბზოლა ია წმინდა გარდამოცემის ertgulebisa და წმინდისათვის და ამდენად აი საეკლესიო რეფორმების განმაახლებლობის საწყის ზოგადად ღვთისმეტყველებაში სულიერ ცხოვრების დამახინჯება მოყვება როგორც წესი და სახვთისმეტყвело მეცნიერება თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე არც თუ ისე იოლი ახსაკველია უბრალო რიგითი ქრისტიანებისათვის, მით უმეტეს სეკულარულ გარემოში და რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობთ, ამდენად საღლთისმეთ ყოვო მუშაობა, машина სათნო ეკლესიისთვის და თვისთვის, შესაძაც ის წეშმარეთი გზით მიემართება. ხოლო სახთის შემცველი ხდება მაშინ, ਜმამ დადანო, შესაძაც ეს შрома ეკლესიის ჭეშმარიტ წავლებას ეწინაავდეგება. წმინდა მამები ამბობენ, რომ თუ მარილიო განქარდეს მაშინ ეს როგორი მართმამდებლობა იქნებაო და თუ მართმამდებური ხვთვის მეტყოლება დაკარგავს თავის ნიშნლობას მაშინ ის საერთოდ რა საჭირო გახდება. სახთის მეტყოლებათა აი ეს შეუთანხევლობა рогоц вици член арахали мовлена сахтис метполо мецниребаши да керзо сахтис метполо мосазреба ара ერთმინდა мамаსაც გამოუთქვამს მაგრამ ისინი არ მეუღია ეკლესიას ეკლესიის სისაウスეს როგორც მათმენდებელი ეკლესიის სწავლeba ანუ керзо азри керзо азра რჩებოდა და 가츨ებიт უფრო сагангашуа रोडवेजაც ара მართმენდებლური შეხედულება, მოსაზრება, რასაც სახტისმეტყოლო ენაზე თეოლოგიგუმენი ეწოდება, სახტისმეტყოლო სკოლებში სასულიერო პირებისა თუ ერის კაცების დიდი ჯგუფის გამოხატულება, რომელიცაც ხდება, ეს უკვე არის, რა თქმა უნდა, საშიში. რომელიცაც აი ამ ძარი იდეების დამკვიდრება ეკლესიის ძяхში, მათი მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი ხდება. და ვშიშობთ, რომ ამის საფthread რეალურად არსებობს ჩვენ დროში, მათ შორის ჩვენს ქვეყანაშიც. პარიზის სკოლა, ჩვენ ხშირად ვახსენებთ აი ამ საფთისმეტყლო პარიზის ინსტიტუტის ის ფილოსოფიურ, მეცნიერულ, რელიგიურ მისიხედვები, რომლებიც ერთის შეხედვით განყენებულ თეორიებს წარმოადგენ და სინამდვილეში эм, მნიშვნელოვანი კვალი დატოვა ძმანდანო და თანამედროვე ღვთისმეტყველებაზე, როგორც ვიცით, ჩვენ თაობები გაიზარდა ამ საფუძლებზე და ჩვენ ამ შესახებ კიდევ უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი თანამედროვე ღვთისმეტყველებაში. თუ როგორ განვითარდება ის პატრისტიკულად, ანუ მამებისეულსავლებაზე, თუ ნეოპატრისტიკულად, ასე ძიოდ აუცილებლად ვისაუბრებთ და რა არის ეს ტერმინები და როგორ როგორი განსხვავება მათ შორის. მანამდე კი აი ამ ძირითაд საფუძლებზე ვისაუბროთ, რაც აი ამ ტენდენციებმა შემოიტანა. ну, кર્ძოდ, აი საფვთის მეტყველო სკოლებში უფრო მეცილად ფილოსოფიურ მეცნიერულ ნიადაგზე საფვთი ხვთის მეტყველების აგებას გულისხმობ ჩვენ. ну, საქმე ისაა, რომ ეს ყოველგვარი სიტყვა ღმერთის შესახებ არ არის, ძმამდა და ნოხტის მეტყოლება და არც ყოველი სიღმისეული აზრი არის ფილოსოფია და ფილოსოფია სწორედ მაშინ გახდება მეგობარი რელიგიისა, ასე ვთქვა, ოდესაც ის ღვთისმეტყოლების მიღმარჩება. ანუ არ შეიძლება ფილოსოფია იყოს ღვთისმეტყოლების ძიებული ესეთი ნაწილი მაგრამ როდესაც ის იჭრება აი ამ მთისმეთყველებაში რაღაცნაირად პრეტენზიას აცხადებს მასზე და თავის შეხედულებებს შემოაქვს აი ამ საქთო გამოცხადებაში ხომ მაშინ ის მთისმეთყველების ტრადიციკ ვიგვევლინება და აი ამ მისრაფებაში იკვეთება რაღაც შინაგანი ამბიცია რომელიც კარგად გამოჩნდა 파რიზის სკოლაც როდესაც ვახსენებ თუნდაც ხვა აღმეცნიერები მაგრამ განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს erdiaevi solovyovis bulgakovis nashromebshi ese renesansuli epokis e, zogada filosofiashimechnierebashi e, kantis tu gegelis tu swodata shekhedulebebi romlebmat pirdapir ambitsia gamokhta imisa rom filosofiam e, unda sheapasos svtismetqeleba da moxtes tlianat patristikis gadapaseba da realura davinaxet is e, rom ეს მсахური ღვთისმეტყველებისა, რასაც ფილოსოფია და მეცნიერება ქვია, რეალობაში გახთა იმ პრეტენზიის მატარებელი, რომელსაც შემდეგ საქმისმეტყველო შემოქმედების სახელი ეწოდა. ანუ თითქოსდა ღვთისმეტყველება უნდა განვითარდეს და اخლებული ხედებით, ისე როგორც ეს ამქვეყნიური, ესე იგი ცხოვრება და მორალი მოითხოვს. სახეზია ერდგვარი რევოლუციური მოძრაობა ძველი მამებისეული ღვთისმეტყველება მიტოებულია მას მიაწერეს ესეთი შტამპი თვითონ ეს არის სასკოლო ღვთისმეტყველება და ეს ახალი ღვთისმეტყველების ეპოქის დასაწყისი გამოცხადა როგორც დიდი ინტელექტუალის და ახალი ერის თოღადაც ღვთისმეტყველების წნებასთან მიმართებაში და სწორედ ეს ახალი სკოლის ღვთისმეტყველების ცენტრი სხვა განყენებული საგნებისკენაა გადახრილი და საკვანძო ღვთისმეტყველო საკითხები კი როგორც არის მაგალითად მაცხოვრის ან ქვეყნად მოვლინება, კაცობრიობის გამოხსნის თემა, რაღაც მეორე ხარისხოვან საკითხებად წარმოჩ인다 რაც არის ფუძე და საფუძვლები ყოველივეს. ამიტომაა დღეს რო ადამის ცოდვაზე სტანდაკავშირებით ესეთი იერიშებია მიდანილი მოდერნისტების მხრიდან ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი საკვანძო საკითხი თუ ადამმა არ შეცოდა და თუ ადამში ჩვენ ყველა მარ შეცოდეთ ცხადია მაშინ გამოდის რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი იმ ბრალეულობისგან რომელიც реалурат абсолютно бриобазе арсебоდა. შესაბამისად აზრს კარგავს ქრისტესგან კაცება, იმიტომ რომ მასში წმინდა მამები მეორე ადამიანს ხედავდნენ, რასაც უნდა გამოიສખીდა კაცობრიობა პირველ უქმნილ ცოდვისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ღვთისმეტყველებისთვის აბსოლუტურად უცხო და ახალია იდეები sofiaze, რომელიც კაშხელა ბოგაკოვა და სამყაროს სული, რაღაც სამყაროს ლოგოსე და მსგავსი საფვტის მეტყველო ტერმინოლოგია, ეს სწორედ რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში ხვთვის მეტყველებაში წარმოჩ인다, რაც გახლავთ სიახლე ხვთვის მეტყველებისთვის და არამამებიეული სწავლება ღდელმონაზონის სერაფიმეროუზი, ესეთ რამეს ამბობს რომ რუსულ ემიგრაციაშიორო ახალისკოლის წარმოამდგენელი ფთისმეთყვლნი მეტისმეთად მოწოდებული არიან მხარი აუბანო ინტელექტუალურ მოდას ციტირებენ ბოლოდროის კათოლიკე და პროტესტანტ მეცნიერებს ბაზავინ თანამედროვე ცხოვრებაში განსაკუთრებით აკადემიურ სამყაროში დამკვიდრებულ დაუდევარ ტონს და ახალისკოლის წარმოამდგენლები აცხადეს რომ შუა საუკუნეებიდან ქრისტიანობა ზლიერაირია თავის სწავლლებებში და ბუნებრივი მეცნიერების გარეშე თითქოს მასში გარკვევა არის უკვე შეუძლებელი. ნუ მათი აზრით, ხოლო თუ ახლო ეს მეცნიერული შეხედულებების კონე თეოლოგებს შეუძლია იპოვნ ჭეშმარიტება და რაღაცნაირად შეიმუშავონ ახალი სუსტი ღვთისმეტყველება. ნუ ჩვენ ვიცით რომ ეს სულიស្ვეთება ესავლება პროტესტანტო სამყაროში გაჩნდა მათი თეოლოგები პირდაპირ ამბობდნენ ესეთ რამეს რომ ჩვენ ვითხოვთ საბოლოო არგუმენტირებუმ მტკიცებულებას. ჩვენ ვეძებთ არა არცმენას, არამედ მტკიცებულებას და თქვაუდა ეს არ ცუვა, ესეციდან გამოცხადების სახითო. ჩვენ უნდა გამოვეკვლიოთ ეს ცოცხალ კავშირში მეცნიერებასთან იმძალასთან, რომელიც ჩვენ მასში გვედავებდაო. Ну, ეს იმას ნიშნავს, მაგრამ დაანო, რომ ევროპელი ადამიანის რაციონალიზტურმა მიდგომამ მიიყანა ეს პროტესტანტული სამყარო ღვთისმეთყველების გამეცნიერებამდე, ანუ ფაქტობრივად წმინდა წერილის კრიტიკამდე. ემიტოდო შეუძლებელია წმინდა წერილი მარტოოდენ რაციონალიストური ლოგიკური მსჯელობით განეხილო, ემიტოდო იქ საუბარია мистикул молекуლებზე, საუბარია ღვთაებრივ სასწაულებზე, რომლებიც როგორც მოიხსენებათ, ალოგიკურია, შეუძლებელია ლოგიკას დაუქვემდებარო მიცვალებულის მკვდრეთით აღდგენა და თუნდაც ის სასწაულები, რომლებიც მცხოვარმა წარმოაჩინა წახარებაში. ეს ერთი ესეთი გამოჩენილი პროტესტანტი თეოლოგი იყო შემახერი нда ის თავის მემდევლებს ასეთ ამეს წერდა რომ თუ დავაგვირდები თ თანამედროვე ბუნებად მწოდნეობის განვითარებას რამდენად მოიცوامან ის თავისი მეცნიერების მსგავს გამოკვლევებით თ მთელი მსოფლიო машино ра წინაამდეგობრო გეუფლება მოલ્ხwebdriver შესახებო მიგვაჩნია რომ მrawValue შეხედულებაზე რომელსაც ქრისტიანობის განუყოფელ ნაწილად მივიჩნევდით უარის თქმა მოგვიწევს ესეც სწორედ იმასია საუბარი, რაც ჩვენ ვთქვით, რომ ეს сахарებისეული სასაულები აღარაფერს ამბობთ ძველი ეგეოსის ისტორიაზე. ეს ყველაფერი ძმანდადანო აი ამ კolevების, მეცნიერული კolevების შედეგად იქნა ფარდობით მიჩ내ული და кодо ერთადეთ რეალურ მткиცებულებად, ზოგერ თათი შეხედულება, ვითომ და არგუმენტირებული ხედვა იქნა წარმოჩენილი. ნუ დრო რომელი შესახებაც წერდნენ ეს პროტესტანტები თუ პროტესტანტუად მოაზრონე თეოლოგები, მცადია წარმოჩინდა და თავისი ყვალის შედეგები დატოვა ღვთისმეტყველებაზე და ჩვენ აი ამ ზოგერ აი ამ შეხედულებების შედეგებს ბიმკით დღეს, შესაძაც ვხედავთ, რომ ეს ხვთვის მეტყველება თავისი აიერსახეობებით არის გახლეთჩილი, ის ერთეანი მამებისეული სწავლება ტრადიცია, წმინდა გარდამოცემა ყველაფერი იქნა უგულებელყოფილი და თითქოსდა ეს ერთეული ძალკეული წმინდა მამის აზრი გახდა მათვის ავტორიტეტულレーც ყოველთვის იყო მიუღებელი ეკლესიისათვის და ქრისტიანული სწავლების აი ამ თავისი شهادتულების აებრო გამოყენებას თანამედროვე მოდერნისტულად მოაზროვნე თეოლოგებში და საკუთარ აი ამ რელიგიურ მოწოდებათ მიიჩნევენ რომ ეს სწორედ აი ესეთი شهادتულებები იქადაგონ ისინი ცდილობენ ამგვარი მსოფხედველობა ყოლა ქრისტიანს მოახვიონ თავს და ამდენად ჭეშმარიტებისაგან განსხვავებული ძირითადა ნიშა მოდერનિストული ხვთვის მეტყოლებისა, სწორედ გახლავთ აドოგმატიზმი, ანუ დოგმატების უგულებელყოფა ხდება პედაფ ცხადად და ფლიანად გამოცხადება დოგმატებისა, არამედ авторитету ставლებად, რომელიც შეცვლა და არანაირი რაღაც ახეცვლება შეიძლება. арамед პირდაპირ ცხადდება ის, როგორც მოძველებულ ставლებად, რომელიც თურმე და ბიზანტიის ეპოქაში იყო რეალურად მისაღები მხოლოდ ჩვენი ეპოქისტვის, უფრო მეტად აი ამ ნეოパტრისტიკული შეხედულებებისა, რომელიც პარისის სკოლამ ჩამოახალიბა. აドოგматиზმი არ უარყოფს დოგმატების არსებობავს, როგორც ასეც ის, დოგმატების განახლებაზეა, ესე იგი და განვითარებაზეა მოტივირებული და პედაფერ უარყოფენ ისინი დოგმატების ზუსტ ფორმულირების შესაძლებლობას. ანუ იმას, რასაც ჩვენ წმინდა წერილსა და წმინდა გარდამოცების ჭეშმარიტებას უწოდებთ, რომელიც დადასტურებულია მსოფლიო და ადგილობრივი ავტორიტული კრებების მიერ. და შედეგად ეს ქრისტიანობა ღიარჩება თანამედროვე სულისკვეთებისთვის, შეცლვისთვის, დამახინჯებისთვის და მათეაზვით ეს ზუსტი და უცრელი განსაზღვრება დოგმატებისა არის ყოველთ მიუღებელი, რადგან ეს თითქოს ბოჭავს აი ამ თავისუფალ და შემოქმედებითი მიდგომას აドოგმატიზმი მჭიდრო კავშირშია დოგმატიკის განვითარების შესახેფ მოდერნისტ და საერთო იდეასთან ანუ რა არის ესაა თავი იდეა რომ მოდერનિზტების ხედვით, როცა დოგმატი ურყევია, მაშინ პროგრესი არ არსებობს. ანუ ამაში ისინი ჩამორჩენილობას ხედავენ, შესაძ ჩვენ ერთგულად ვიცავთ მართმადიდებურ მსოფლხედველობას. მაგრამ დოგმატური ღვთისმეტყველება აგებულია მყარ დოგმატურ საფუძლებზე. დოგმატური მეცნიერება თავისთავად არ აცხადებს პრეტენზიას ყოვლისმცოდნეობაზე. რა ნათა დაハაგ მაყოფილოს რაღაც კაცობრიური გონის ინტელექტის ნობის მოყარეობა უამრავ რამ ცხადია ღვთის საიდუმლოსაგან ჩვენთვის უცნობი რჩება იმიტომ რომ წმინდა მამბია შეამბობდნენ რომ ჩვენ ვიცით ის რაც იცის წმინდა ეკლესიამ ამავე დროს ვერ ვიტყვით ვერ აღვსვამ და დანო რომ არ ვიცით იქ სადაც તે ეક્લેსიამ თქვა რო წმინდა მამების პაგიტ, რომ სოფლიო კრებების დოგმატური განსაზღვრებით მკაფიოდ ჩამოაყალიბებადი, ჩამოაყალიბა, მათმენდებელი, სწავლება ეკლესიისა სხვადასხვა ეპოქაში. და თანამედროვე მოდერનિストული ფილოსმეტყველები, წარმომადგენლები მათე, ათეისტობა არის გააფართოებული ფილოსმეტყველების საზღვრები, აიამ მისტიკურ ფილოსოფიურ თუ რაციონალისტურ დონემდე და არ რასაც რეალურად არ მიყვავარ ჩვენ, თქვა მunda ღვთის სულ შემეცნებამდე, იმიტომ რომ შეუძლებელია, როგორც გითხარით, წმინდა გამოცხადება, რაც განცადა რეალურად ადამიანებისთვის ჭეშმარიტება, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ მოევლინა კაცობრიობას, იმისი ინტერპრირებული რაღაც სახეცვლილი განმარტება. დოგმატური ღვთისმეტყველების განვითარებასთან დაკავშირებით საფუძვლიან ანალიზებს ჩვენ არაერთ სახტისმეტყელთან ვიповეთ. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია პროტოპრესტერი მიხეილ პამაზანსკის ნაშრომი, რომელიც მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში მოვაწეობდა, სწორედ მაშინ, როდესაც ეს პრობლემატიკა რეალურად გაჩნდა სახტისმეტყელო სფეროში და ის ამბობს, რომ დოგმატი კი არ ვითარდება, არამედ დოგმატები სფერო ეკლესიის ისტორიაში სხვაგვარად რომ თქვათ, სარწმუნოებრივი ჭეშმარიტებების რაოდენობა მოემატა, რომელ მათ ზუსტი ფორმულირებაも სოფიოგრებებში მიიღო. ეკლესიის მუშაკობა, დოგმატური სწავლების ზუსტ გარდამოცემაში, განმარტებასა და გამყარებაში მიმდინარეობდა, რომელიც დადასტურებული აწმინდა წერილისა და წმინდა გარდამოცემით. მათი დოგმატების, ესე იგი, საყოველთაო თაღიარების სwaldებულებით dogmaturi tscheshmartebis moçuloba arsebitad ertida igi vertcheba magram aramartmandebluri shekhedulebebisa da stavlbis shemoje shedegat eklesiam is martmandidebluri dogmatebis mešveobit sanktsireba moaqtina da uarqo esegi is eretikul shekhedulebebi romlebits arsebobda amregat dogmaturi qvtismetqveleba рогоць мецниерба შეიძლება витардебодєс, маграм ар შეიძლება витардебодєс еклесіїс цлавлеба, іметоро ес цел еклесіїс цлавлеба аріс ерта дєрті да ганомеоребелі, ромеліц цулілебас ар екумдебареба. шекітхвебіс амгуара дасма, рогоць самас хєдау чун дгєс, ром შეიძლება ки мівічніу еклесіїс догматурі цлавлеба დასულებulat ხომ არ უნდა ველოდოთ რააც წეშმარდების ახალ განცხადებებს და მსგავსი რამე ყოველად მიუღებელია მართმადებლური ხსმეთყველებისათვის. წმინდა მავმმა მართმადებლური სწავლების ყველა დამღوبზე ესეთი რამე ბდანეს. იულიის კანონის მე-6 შეფლიო კრებას გულისხმობ ჩვენ, ხოლო ვინც კი ეერალქმუ კეთუმსახურების ჯულს არ შეიტკობს და არ შეუძგება, იქადეგებს და ხელს მოხყობს მის შეbrunებას და უგუღмаш შემოტრიალებას, შეჩვენება ზემოთ მოხსანებული წმინდა და მხერმშემოსილი მამებისა და ქრისტეანთა კრებულისაგან ისინი როგორც უცხონი, უცხოები, ესე იგი განერნენ გაგდებულ იქნენ, რადგან ჩვენ არც არაფრის შემოტანას, არც არაფრის დაკლებას და არც შემატებას ვიღებთ თავზე. ნუ გადავალთ საწმენობრივი პირველ განჩინებო საძვალს, ან რომელიმე სიტყვასო